ეს რა არის ბიჭო? ცხონება, ცხონება. აი! ბიჭო, გეფიცები რა, აი გეფიცები. მოგდები არის რაღაც სასწაული რა ხო გეუბნები რა. აუ ცხონება ბიჭო, მაგის დედა ვარ. კაია ბიჭო, რაც კაია. ვახ, ვახ, ჩემი. რა ბიჭო? ვახ, ცეპი გაცხელდა ბიჭო, ვახ. ცეპი გაცხელდა? ჩემი ბიჭო, ცეპი გაცხელდა ბიჭო, დამწვა რამის. გაჩემდე ბიჭო, მოაშორე აქ. ვახ, ვახ. რა გინდა, რა გინდა? რა არის ბიჭო? ბიჭო, სამაჯური ვახ. ჩემი გაცხელდა მომე. სამაჯური გაცხელდა ბიჭო, ჩემი. ხედა შენ ბიჭო, შენ გადამრე ბიჭო, რები გემართება. ვახ, ჩემი. რა არის ბიჭო? ბიჭო, რა გაცხელდა ბიჭო? ბეჭედი, ბეჭედი, ვახ, ჩემი, ვახ, ჩემი ბიჭო. მოიხსენე ბიჭო, არ დავიწვათ მაგის დედავატე ბიჭო, ბიჭო, ბიჭო. აა, სულ იმას ქენი, სულ ავირიე. რა მეტი არ იქნა ბიჭო ამას. გაფიცე პროსტო კაცობას რამდენი ხანი არ ყოფილვართ აქ რა. რა ვიცი ძმა 93 სფერები ვაფშე არ ყოფილვარ. სულ შეცვლილია, აი აბსოლუტურად შეცვლილია ყველაფერი რა. ეს გახსოვს ადრე ეს კედელი სულ სხვანაირად შევიწყო შემოსული, ესე შემოდიოდა, გაიგე შენ? ეს ის იყო რა. ხო, ეს ისევ ისე არის როგორც იყო ესე რა. მაგარი ეს ერთი ახალგაზრდობა უნდა გავიხსენო რა. ეგ გახსოვს ბასეინი და ისე იყო. აი ხო უნდა გავიხსენო ახალგაზრდობა გადავეშო ბასეინში მაგარი. აბა წავიდა. აბა მოვიდა. გაჩემე ბიჭო. აბა! ვახ. რა არის ბიჭო? მაგის ხდებოდი რა იყო, რა იყო ბიჭო, აბა. ბიჭო, აქ ადრე ბასეინი არ იყო ბიჭო. მე ბასეინი ეხლა იქით არის ბიჭო. შენ რა გითხარი ჩემი. რა ახალგაზრდობას იხსენებ? აქეთ არ იყო ბასეინი. აქეთ არის ბიჭო, არ შემოხვედი ბასეინი. ბობოს გეფიცები. გოგირდის წყალი ძალიან სასარგებლო ორგანიზმისთვის. რა აი ერთი წუთი. ნაზლაბარები. მაგის დედა ვატირე. აი ბიჭო. აუჩ! ეს არის ცხოვრება. გოგირდის წყალი ძმაო, ჭართელობისთვის არის სასწაული რა. რა ზემე ბიჭო? რა დაკეთე ბიჭო? ბუჩემო! გაშორე ბიჭო. ბიჭო! თუ ეგ ჟავე წყალზე. სასარგებლო არის ვინმე ჟავე წყალზე მე მგონი. გველი ხარ შენ. ავირიე მაგის შენ აფიცე ყველაფერს ეხლა. გველია. შენ მეორედ აღარ გადახტე იქ და თავი აგერია ტვინში ყველა. კარგი ბიჭო ეხლა თქვენ. კარგი ეხლა მართლა თქვენ. აა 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 კარგი ბიჭო, კარგი, კარგი რა დებილი ხარ ხელო კაცი რა. რა დებილიც იყავი მეორე კლასში? იგივე დებილი და გაჩერდი იცი უტრინო კაცი ხარ. ჩემი მყოფლის ბიჭო დავი. დებილი ეს თუთა რა. ვახა ბიჭო. ისე მუთას გაფიცები რა. მაგის დილსოდი. რა ცოტა ყოფილის კაც ბედნიერებისთვის რა. რა გინდა? აი კვირაში ერთი ორჯერ გოგირდები ძმაო. და კარგად დამალული შავი ბუღალტერია რა. ბიჭო, შავი ბუღალტერია კი არ მომისმინეთ. რა გერი შენი ტენდერების ამბავზე? ახ, ბიჭო, ტენდერებმა ძალიან ამ ლარის კურსმა საერთოდ გამაუბედურა რა მაგის დედა ცოდირე რა. რა ლარი არ მიხსენება რა ხდება. ეხ, ბიჭო, ეხ. ვერ არის კაი ამბავი. ბიჭო, აი ხო გეფიცები რა. აი ისე დაეცა ეს ლარის კურსი. რომ უნდა მეშოვა კვირაში 20 მილიონი, 19 მილიონი ნახევარი ძმის ვიშოვე მაგის დედა ცოდირე. ამას უყურე. ჩემ როგორ გინდა ხო აიდან? მე რა ბიჭო, შენ დალოცულ აგე ბუბუტეიშვილებმა რა გააკეთეს? გააფრთხილე ასფალტი ცოტა. კარგი, არ არის ეგრე ეხა მურო მურთას რა, არ არის ეგრე გეფიცები. დავათხელე ეხა. რა მაგის მეტი რა დავათხელო მაგის დედა ცოდირე? სომხური ლავაში ვინც მაგ დათხელებული ასფალტი არ ჩემი რა. ზამის არის ბიჭო. ჩემი გარი. რა რომ მიარავ მაგის დედა ცოდირე? რა ვითხარი პროსტა რა. ბიჭო. კარგი ბიჭო, კარგი. ამოისუნთქე შენი. აიბე ბიჭო. შენ დებილი. დებილი კაცია. გაჩერდე ბიჭო, ნუ მოკლავ შენ მე ვაიმე. აბა თან საქმე ხარ რა უცებ. ვაიმე შემლები. მოდი აბა შემოწირი მაგის დედა ცოდირე რა. თან დაასკი ერთი რა. დაბა ჩამოვყაროთ მაგას. ჩემს ბიჭ დაურეკავ ბარემ რა რომ დაურეკვეთ სად არის რა. ძმაო. უშეგედაც. ხო ბიჭო სადა ხარ შენ? სადა ხარ? აი ესეთი. სამონტყოფოში? რა ხდება ბიჭო რა გადამრიო ჩემი გარ? რა არის ბიჭო სამონტყოფოში რა ხდება ბიჭო? აა ვინ არის უკვე? შენი შეყვარებული? კარგი ბიჭო, კარგი რა ოპერაცია ბიჭო, ქალები დაელიე, კაცო ამონტყოფი რო არ შეგიყვარდეს. მეტი ნახავ ვიღაცას ეხლა წამოდი დროზე გელოდებით იქ ვარ ლოგირდებში ვარ რა. წამოდი გეფიცები შენ ქალი უნდა დაგაჯახო. აი გეფიცები როგორი ქალია იცი? ცაფირუს ხმელა ძურმუხტო. თუ ეგ სამშობლოზეა კაც. არ წავივიდა რა საერთოდ. ხო, მოდი რა ეხა დროზე რა, მოდი რა. ხო. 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 ჰა, ხო. ხო, ხო. ხო. ხო, კაი, მოდი რა ეხა დროზე რა. აა. გეპიძები ბიჭო, გადამრევს ესა რა. მე ესე იგი ამაზე ვჩალიჩობ რომ რაღაცა კალე ხო ხდები რა იქ. დუდა სუდა რაღაცა. ბიჭო, ჩვენ სულ გვიყვარდა ეს. ტაძი შვანცი. ეს ზას უგვიყვარდა. ეს კიდევ შეყვარებულია. შენ ერთ დებილი უტვინო გამომივიდა. შენ და რა გინდა ეხლა? აი ბიჭო, ეხლა რა იყო ახალგაზრდა არ იყავ ესე იგი. დავაი თან საქმე რა მაგ. დავაი აბა მოდი რა მე მინდა დაგვიმარჯოს რა. ჩვენ ვინ არის ახლა? ვაჩე. შენ გელნაცვა. ჩემი რებეკა. შენ შემოგევლე. როგორ ახარ? როგორ როგორ ახარ შემოგევლე? როგორ ახარ? როგორ შენი ჭირიმე როგორ ახარ? ძალიან ხუთმივად ფორმაში აბა რა ხდება? ხო კარგად. ჭირიმე შენი რა გვიშო? აიდე რას ვალთ? გამოდი იქ. მე მიიფრებო აგ. რებო დაჯიქ ერთი გეფიცები. ეს რა არის გოგო შენ? შენ ხო არ გაჭაღარავდი ხლა არ გადამრევი ცოტა. არა. ხო რა ხდება ეხლა? აბა რა ხდება ბიჭებო, როგორ მიყვართ? რა ვიცი, არ ბერდები რა, არ ბერდები რა. იცი რა არის ხა ჩემი ბიჭი მოდის, გაიგე? იქ უცებ დაალევინ ერთი გლატკაში გადააშვებიდი, გაიგე? მერე შენ იცი უკვე რაც უნდა ქნე, მაგ საქმის პროფესიონალი ხარ, ალი ხარ, კვალი ხარ, მითხარი ვინ ახარ, თუ როგორც არის ეგ ამბავი რა. აბა შენ იმედი. ალი ხარ, ყოლი ხარ, ხარ. ჩემი არის. ეს არის ბურო ბუცაზე არის რა. რაშვება, ხათუნა რაშვება, მაგის დედა ვატერე, მაგის. აი ნუ აგინებ. გადი ბიჭო, იმ დროს ბაქოელები ყავდა სტუმრად რამდენი ფული გამომართო მაგის დედა. ვინა ბიჭო? ხათუნა ბიჭო, მე მაგას აღარ დაურეკავ მაგის. რა ხდება ვერ გავიდა რა. იცი რა, არა, გაეში, მომისმინე. ბიჭებო, არც ერთს არ გეწყინოთ, მაგრამ აი, ნუგო. ხო. შენ რომ მიყვარხარ აი არა. გაეხლა ხდება. ძალიან საყვარელი ხარ. გაეხლა. აი და დაჯექი. მოდი აქ, მოდი აქ დაჯექი. მე მაინც დედა ხმის სიყვარული. ბაბაჯის მეშობა. ისე გააკეთე რა. ბიჭებო იცი რა გააკეთე. ალბათ მოიცი რა. იცით ბიჭებო, გაკეთე. კაი აქ რა ის არის მოსადამე. ჩემისა, მაიმე. აბა ჩემ და რა. ხო მაგრად აკეთე. ძალიან ის არის. ძალიან მაგარი ხარ. კარგი ბიჭო. აა დებილი. გადაემო. ჩარტი ერთი ამ დებილს რა. მოიცა. გამოიშუთე მაგრამ გაგვიხეთე გულში. ნუგო. გაიღო ბიჭო, საწილე არა. ნუგო, ამას ესე ემართება ხოლმე. ამას თან დაასკით რა ერთი რა. ესე ემართება ამას. ჩემთანაც დაემართა ერთხელ. რა ბიჭო, რა და იმას ქენი? ემოციურია ძალიან. ემოციურია ძალიან. მოდი აქ დაჯექი. მოდი ჩემო რებო, ჩემო საყვარელო, ჩემო ბაბაზო, ჩემო. მე უნდა თქვა ეხლა მე უნდა დავლოცო ეს გოგო რა. გაგი. ერთი წუთი რა უნდა დურეფა. ნო ბიჭო. რა იყო ბიჭო შენ რა? ხარ ესეთი ემოცია. გამოდი ეხლა აქ. ერთი წამი. რებო არა ყოს ეს გადი შე თავხედოთ. რა გინდა ბიჭო, ხაზ ველაპარაკები რაღაცები. დაგღუპავს ეგ ემოციურობა. ტუტუცი კაცია ბიჭო. დაჯექი ბიჭო, დაჯექი. დაგღუპავს ემოციურ არ გინდა დაწყნები ხო ბიჭო სად ახარ შენ? დავიოთ. ვერ გავიდა. დურეფა. აქა ვართ ბიჭო გოგირდებში ვართ მეთქი რადაჯერ უნდა გითხრა კაცო? წოლი არის ზევში აწერია წამოწოლილი კაცია წოლი. მე მოხედავე კაცო ხალათი ყველაფერი არის. მე და ბიჭო ყველაფერს მოხედავე დაგასევ ხალხს ჩამოდი. თუ მოხვედი ჩამოდი მერე შენ მაგიდებინო თავი შონი. დროზე ხო დავაი. გამოდი ბიჭო, გამოდი მართლა. ბიჭო რა არის ვიტო ეხლა ვერ გავიგე მართლა მაგიზებ დავატე. რა გინდა ბიჭო ქალთან არ დამალაპარაკე. რა მეთქი ბიჭო აი არაფერი ისეთი ველაპარაკები. დაბერდი შენი კარგი ხარ არ მაგინები. რა გინდათ მართლა ვერ გავიგე. გენოცოლე რებო ძალიან გამახარებ. გაკეთე. აუ აუ. გამარჯობათ. ვაიმე ვაიმე ვინ მომიყვა გიორგი ბიძი. აა როგორ არის გენაცვალე შენ. ნუგო მე ამის დანახვა ნუგო ჩემო ნუგო ამის დანახვა დედა ჩემის დანახვაზე მეტად მიხარია. რაზე საუბრობ? დაფიჩებო ჩემო. არა მაგარი ბიჭია რა. რაზე საუბრობ? ეს რებე ესე რა მაგარი ბიჭია. ეს შენი შვილია? ამის ბიჭია კაცო ეს ფირმაში იყო წასული ველიკობრიტანიები და მთელი ამბავი. როგორი ბიჭია? მაგარი ბიჭია. ცოტა ფუტკუნაა, ხო? რამდენი კილო ხარ? ქართულია აბა როგორ? სადღაც ერთი 100 კილო ვარ. აჰა. მერე წონაში დაკლება არ გინდა? წონაში დაკლება რა, ისე რა, კი მინდა. ბიჭო, გებიძები ძალიან სერიოზული დიეტოლოგია. ძალიან, მოდი და შუ მაგა მე ხო მერე შენ ვერ დაგსვა დიეტაზე მე რომ მეუბნები. მამასურმა სული რომ მოიყვანა, მაშინ დაარღვია დიეტა. აი მე. აი კიდე გაჩა. კაი, რას უშვები? გაანებე თავი. ბიჭო. შენ ამაზე არ. გახდი მაგას დებილს მაგას მართლა რა. რა არ ვერ გავიგე ბიჭო, რა ამიყვანეთ ეხლა თუ რა პროგრამაში ვარ მაგის ზუდო თუ რა. რა გინდა ბიჭო სეკინდა. აბა რა ამიყვანეთ მაგის ზუდო ეხლა რა. რაღაც მაიმუნო ბიჭო რა იყო მაგის ზედა. ისა. მომისმინე მე საერთოდ რატომ მომიყვანე? ხო, ეხლა მოდი ეგ შემთან. მოდი ეხლა შენ. ბავშვი რატო დამიძახე რა რა ხდება გამაგებინე შენ მიდი გაიგე? ვიტო, ვიტო. გამოდი ეხლა აქეთ. რა გინდა ბიჭო არ დამალობა. კარგი დაწყარდი ეხლა შენ ის არ მინდა მიდი ეხლა და შენებურად ეხლა. კაცი ხარ და მიხვდები და რა ჩემებურად საერთოდ არ მინდა მისვა გამანებე თავი რა მინდა ვინ არ რატო უნდა მივიდე? მიდი მეთქი ბიჭო რო გეუბნები ხო? ჩემეშვი არ მინდა. მიდი ბიჭო და თავისებური ამბები იქნება ყველაფერი. რა თავისებური ამბები რატო მომიყვანეთ გამაგებინე არ მინდა რატო უნდა მივიდე? შენ ცოლი რო. მიდი მეთქი ბიჭო თორე მაგის დედა ვატრეკ ნახე რა რომ მიყვირი ხარ გამანებე თავი ხარ არ მინდა. მიდი მეთქი ეხლა ბიჭო რაღაცა უთხარი ვიტო თორე არ გავხავ შუაზე ამას გაგვიჯო შუაზე. ბას ნუ იმაშვები. აუ სადაც ვაფშე აღარ მოვა რომ დამიდეკავე საერთოდ. გამოდი ჩემეშვი რა. ვიტალიბიძე ხა რა უნდა პროსტა გამაგებინე რა. შენ ბოლო-ბოლო თავი ბოლო რა გინდა შენ ვერ თავი აქ რა იყო? რა ბოლო-ბოლო თავი ბოლო არ მინდა. როგორ ქალზეა ბოლოს ბიჭო შენ ხარ. აი ძალიან მომენატრე. მამა ჩემმა ეს რო გამოცნო მე გავგიჟით. მე არ ვიცი. ჭაღარას მაინც ეცი პატივი რა არის ვერ გავიგე. აუ საერთოდ არ მინდა მამა. რა საერთოდ არ მინდა ბიჭო. მერიდება არ მინდა. რა გერიდება ბიჭო ნუ გადამრიე რა გერიდება. დედა შენიც ეგეთი მორიდებული დედას დაემსგავსა ეგეთი ქალოიასა. დედა შენიც ეგეთი ქალოია და შენც ეგეთი ქალოი ხარ შენ. აი უყურებ ერთი ამას ბიჭო შენ. ნერვიულობ, კაი დაწყო. აუ აი სადაც არ უნდა დამირეკე აი ვაფშე აღარ მოვა. ფაქტიურად ჩვენი ახლობელი ვითაა ბიჭო ეს ოჯახის ახლობელი ვითაა ეს ქალი ბიჭო. კი, აბა. რას მიყურებ ბიჭო მე ყველას ვიცნობ შენ. მამა ჩემი ამის დავაშკაცებულია, მე ამის დავაშკაცებულია და შენ რა გინდა ეხლა რომ დამირღვე ოჯახის ტრადიცია ბიჭო? ჩემი ოჯახის სიწმინდა გინდა დააგო თუ რა გინდა? დაკუდალები ნუ მიყვირი ხარ რა თავი დამანებე არ მინდა და ვსიო ხა შემეში აი რა გატირებ და რა გაყვირებ არ მინდა და ვსიო ა ატესტებს და იმაშება რა. კაი დაწყარდი. დაასხი რაღაცა მაგის. კაი დაწყარდი. დამანებო თავი საერთოდ რა. ნუგო, დაწყნარდი, დამშვიდი, ყველაფერი კარგად არის. მოდი მე ხა ერთ სადღეგრძელო უნდა დავლიო რა. მიწიე ჩემო ბიჭო, მიწიე. თავწანდი. მიწიე დამისხი რა რა იყო მოშენებაში რა ვერ გავიგე მაგ. ძალიან მანერვიულეთ კაცო, რა ამბავში ხარ? მომეციბეს დამისხი. იცი რა არის ნუგო? ცირკაჩობ რაღაცა. მამა შენ შემთხვევით არ უხსენებია თავისი მამა. თავისი პაპა. და მე მინდა რომ ერთი სადღეგრძელო დავლიო რა. ყველამ ძალიან კარგად მომისმინეთ, იმიტომ რომ სიკვდილი არის საერთოდ გარდაუვალი რა, როგორც სიცოცხლეა, ისევე იმ გვერდზე, აი ესე, ვერც კი წარმოიდგენთ ისეთი ახლოს არის. ისეთი ახლოს არის სიკვდილი და. დიახ. სამიოს მამაჩემს. მე ბაბოჩი სასწაულად უყვარდი გეფიცები. ძალიან დიდ პატივს ვჭიმდი. ვინ ჩვენი ხელით შენდობას მოელის, ყველა იმ ადამიანის ხსოვნა არ დავიწყება იყოს. ნუგო, მამა შენის ხსოვნა არ დავიწყება იყოს. პაპა შენის მამის. იმ საწყალს უნდოდა ჩემი გაცნობა, მაგრამ უნდოდა, მაგრამ ვერ მოხდა, რაღაცნაირად არ მოხდა, მაგრამ შენ კარგად დაიმახსოვრე. შენ ჩვენთან უნდა იურთიერთო. მადლობა. შენ კი მამა შენს აქ რაღაცებს ეუბნები, მაგრამ უნდა იურთიერთო, იმიტომ რომ ჩვენგან ძალიან ბევრ რამეს ისწავლე. აი თუნდაც ეს ადღეგრძელოები, ეს ამბავი, სანამ ჩვენ ამ ადამიანებს მოიხსენიებთ, მანამდე ის ადამიანები და მათი სულები არიან ცოცხლები. გაიგე შენ არ დავიწყებ. გაიგე შენ რას იძახი? დაალევინეთ. რა არის საერთოდ რაღაცია? უნდა დალიო. უნდა დალიო ბიჭო, გეუბნება ხალხო. დალიო შენ აი ბიჭო, შეგჭებულ შენ. აა ბიჭო, აი მამა ბიჭო მახლა აფხლა ფერი გეუბნება. შენ რა გონია შენ? შენ რა გონია? რა გონია შენ? დამანებე გონია ბიჭო შენ რა? რა გინდა საერთოდ რას მეჩხუბები? რა გინდა? ვაშე რატომ მომიყვანია? ვაშე აღარ მოვალ თქვენ ასე მე აღარ დამირეკ. ბიჭო რა? შეიძლება რომ მოვიხივა. ეხლა რა მაგარი სურპრიზი მქონდა თქვენთვის და გააფუჭეთ ყველაფერი რა. მაგას არ ვიძახი შენი. ეხლა უნდა მოვიხინოთ ყველამ რა. მოვიხინოთ. აი ეხლა პროსტა ნუგო რა სურპრიზი მაქვს შენთვის შენ პროსტა არ იცი. დაჯექი გენაჟალე სად რა სურპრიზი მაქვს ძმა? აი აბა აი ეხლა ერთი წუთი. ბიჭებო. შემოვედით ბიჭებო. არ გვიმსახურებ რა. აი What could get us on შიგა აი და